გასულ წელს საკონსტიტუციო სასამართლომ 115 საარჩევნოზე დაასრულა წარმოება. 2017 წელს გაწეული სამუშაოს შესახებ ინფორმაცია საკონსტიტუციო სასამართლომ გამოაქვეყნა. ანგარიშში აღნიშნულია, რომ კონსტიტუციური საჩივრებით მიმართვიანობა გაზრდილია. სასამართლოს მონაცემებით 2017 წელს 423 კონსტიტუციური სარჩელი და წარდგინება და რეგისტრიდა, გადაწყვეტილება კი 471 სარჩელზეა მისაღები. შესაბამისად, ამდენი საქმე არის, საქმე არის, რომ ჩაგავიოთ და მოგწავიოთ ეს საქმეზე. საკონსტიტუციო სასამართლოს ძირითადი ამოცანაა, რომ წარმოდგენილი კონსტიტუციურ სარჩელებსა და კონსტიტუციურ წარდგინებებზე რაც შეიძლება მოკლე ვადებში სწრაფად მიიღოს გადაწყვეტილებები, რა თქმა უნდა, ეს არ აისახება კონსტიტუციური კონტროლის ხარისხზე და იმ დასაბუთებაზე, რომელიც თითოეულ გადაწყვეტილებაში არის მოცემული. 2017 წელს და ბოლო წლებში გაზრდილია კონსტიტუციური სარჩელებისა და წარდგინებების რაოდენობა, რაც პირველ რიგში საკონსტიტუციო სასამართლოს მიმართ მოქალაქეთა ნდობის ზრდაზე მიუთითებს, რაც დადებით ტენდენციად უნდა ჩაითვალოს.